მსოფლიოში უამრავი შთამბეჭდავი კონსტრუქცია არსებობს. ზოგიერთი მათგანი ჩვენში გაოცებას, ზოგი კი შიშს იწვევს. ამ ეპიზოდში იმ ყველაზე შთამბეჭდავ ხიდებს გაჩვენებთ, რომელთა არსებობაც წარმოუდგენელია. დიდი დრო გავიდა მას შემდეგ, რაც ადამიანებმა მოძრავი ხიდები შექმნეს, მაგრამ ინგლისის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარე მილენიუმის ხიდი მათ შორის განსაკუთრებულია. ის მსოფლიოში პირველი დახრადი ხიდია. მას შემდეგ, რაც გემები კონსტრუქციას უახლოვდებიან, ხიდი მდებარეობას იცვლის, რის შედეგადაც გემებს მის ქვეშ გავლა შეუძლიათ. რა თქმა უნდა, ამ დროს ხიდზე ყოფნა სახიფათოა, მაგრამ ეს ფაქტი ზოგიერთ ადამიანს საერთოდ არ აშინებს. მიანმარში მდებარე ვიადუკ გოტეიკი ის კონსტრუქციაა, რომელიც ადამიანებში გაოცებასა და შიშს ერთდროულად იწვევს. ოდესღაც ის მსოფლიოში ყველაზე დიდი რკინიგზის ესტაკადა იყო. მისი სიგრძე 699 მეტრი, ხოლო სიმაღლე 102 მეტრია. წარმოუდგენელია, მაგრამ ხიდი 1899 წელს აშენდა. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ეს ადგილი ბრიტანეთის კოლონიას წარმოადგენდა. დღეისათვის ესტაკადა მიანმარის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა. მატარებელი რელსებზე ძალიან ნელა მოძრაობს, რათა ამ უძველესი კონსტრუქციის რყევა არ მოხდეს, რადგანაც მისი დღევანდელი მდგომარეობა იდეალური ნამდვილად არაა, რაც არ უნდა იყოს, იქიდან ნამდვილად შთამბეჭდავი ხედები იშლება. ეს ხიდი ჩვეულებრივი ხიდებისგან იმით გამოირჩევა, რომ ის ორი სანაპიროს ნაცვლად ერთმანეთთან ორმთას აკავშირებს. 2004 წელს საფრანგეთში აშენებული ეს კონსტრუქცია მსოფლიოში ყველაზე დიდ ხიდად ითვლება. მისი მაქსიმალური სიმაღლე 342 მეტრია, რაც ეიფელის კოშკის სიმაღლეს 19 მეტრით აღემატება. ხიდის სიგრძე 2460 მეტრია. ეს ხიდი ადამიანის უსაზღვრო შესაძლებლობების ნათელ მაგალითს წარმოადგენს. ჩინეთში კიდევ ერთი წარმოუდგენელი კონსტრუქცია, ჯანძიაძეს შუშის ხიდი მდებარეობს. ხიდის სიგრძე 420 მეტრი, ხოლო სიგანე 6 მეტრია. ის ზღვის დონიდან 300 მეტრის სიმაღლეზეა განთავსებული. გამჭვირვალე შუშის გამო ტურისტებს ხიდის ქვეშ მდებარე კანიონის დეტალურად დათვალიერება შეუძლიათ. გარდა ამისა, ხიდზე კანატით ხტომისთვის განკუთვნილი პლატფორმაც მდებარეობს, რომელიც სიმაღლის მხრივ მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს. გაბედავდით ასეთი სიმაღლიდან თოკით გადმოხტომას. დაწერეთ კომენტარებში. შანხაიში მდებარე ნანპუს ხიდი ერთი შეხედვით სხვა ხიდებისგან არაფრით გამოირჩევა, მაგრამ რეალურად მას მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ხიდად თვლიან. ხიდის უჩვეულო ფორმის გამო ზოგიერთი ადამიანი მას სპირალურს უწოდებს. ხიდზე ცხოვრება სასიამოვნო ნამდვილად არ უნდა იყოს, მაგრამ რატომღაც ჩინეთის ერთ-ერთი სოფლის მაცხოვრებლებმა 400 მეტრის სიგრძის ხიდზე საცხოვრებელი კომპლექსი ააგეს, სადაც ევროპული და აზიური არქიტექტურული სტილი ერთმანეთს ერწყმის.
ეს გზა ნათლად გვიჩვენებს, რომ საცობები ქალაქებისთვის საკმაოდ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ გზა რაც უფრო განიერი იქნება, საცობების წარმოქმნის ალბათობაც მეტად შემცირდება, მაგრამ ეს 50 ზოლიანი მაგისტრალი საპირისპიროს ამტკიცებს. პეკინსა და ჯუჰაის შორის მდებარე მაგისტრალი მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გადატვირთულ გზად ითვლება. ის დღის განმავლობაში 20,000 ავტომობილის გადაადგილებისთვისაა განკუთვნილი, მაგრამ 2007 წლისთვის მაგისტრალზე დღეში უკვე 40,000 ავტომობილი მოძრაობდა. ყველაზე დიდი საცობები ამ ადგილას ახალი წლის დღეებშია. ვისკაის ხიდი უნიკალური საინჟინრო გადაწყვეტილებაა, რომელიც ესპანეთის ქალაქებს პორტუგალეტასა და ლას-არენას ერთმანეთთან აკავშირებს. 1893 წელს აგებული ხიდი პირველი ხიდი იყო, რომელსაც ავტომობილებისა და ადამიანების მსგავსი გზით გადაყვანა შეეძლო. ძირითადი კონსტრუქციის სიმაღლე 45 მეტრი, ხოლო სიგრძე 160 მეტრია. კონსტრუქციაზე ერთდროულად 6 ავტომობილი და რამდენიმე ათეული ადამიანი ეტევა, ხოლო მას ერთი სანაპიროდან მეორემდე მისაღწევად მხოლოდ და მხოლოდ წუთნახევარი სჭირდება. ხიდი ყოველდღიურად ფუნქციონირებს და მას წელიწადში 6 მილიონზე მეტი ადამიანი იყენებს. წარმოიდგინეთ, რომ ხიდზე გადადიხართ და მოულოდნელად ის წყალქვეშ უჩინარდება. სწორედ ასეა მოწყობილი ჩისაპიკის ხიდი გვირაბი, უნიკალური ნაგებობა, რომელიც ვირჯინიას აღმოსავლეთ სანაპიროსთან აკავშირებს. კონსტრუქციის სიგრძე 28 კილომეტრია და ის ხიდების, დამბებისა და ორი წყალქვეშა გვირაბისგან შედგება. ხანდახან ინჟინერიის ნამდვილი საოცრება ისეთ ადგილას გვხვდება, სადაც მას ყველაზე ნაკლებად თველით. ავსტრიაში მდებარე დაჰშტაინის ხიდი ზღვის დონიდან 2700 მეტრზე მდებარეობს. მისი სიგრძე 100 მეტრია. ამ ადგილამდე მისასვლელად პირველ რიგში საბაგიროს გამოყენება მოგიწევთ, მაგრამ თუ ხედებით ტკბობა გაქვთ გადაწყვეტილი, უმჯობესია ამინდი წინასწარში ამოწმოთ. დაჰშტაინიდან არსუის ეშორს მდებარეობს კონსტრუქცია, რომელიც ექსტრიმის მოყვარულებს ნამდვილად მოეწონებათ. 2000 მეტრის სიმაღლეზე ეგრეთ წოდებული ცისკენ მიმავალი კიბეა განთავსებული. თუ მასზე ასვლას მოახერხებთ, იქიდან დაჰშტაინის მყინვარი და ავსტრიის ყველაზე მაღალი მთა გროსგლოკნერი ჩანს. ამ შთამბეჭდავი კონსტრუქციის შემხედვარე ადამიანის გენიალურობაში უფრო მეტად ვრწმუნდებით. ორესუნდის ხიდი დანიასა და შვედეთს ერთმანეთთან აკავშირებს და ის ნამდვილად წარმოუდგენლად გამოიყურება. ხიდის სიგრძე 16 კილომეტრია, საიდანაც 4 კილომეტრი წყალქვეშა გვირაბს უკავია. იაპონიაში მდებარე ეშიმაოჰაშის ხიდის დანახვამ შესაძლოა უამრავი ადამიანი შეაშინოს, მაგრამ მისი ვიზუალის მიუხედავად ის სრულიად უსაფრთხოა. როგორც ჩანს, უცნაური ხიდების რაოდენობის მიხედვით ჩინეთი პირველ ადგილს იკავებს. ეს რუის ხიდია. მიუხედავად იმისა, რომ ის არც ძალიან გრძელია და არც მაღალი, მისი დიზაინი ნამდვილად განსაკუთრებულია.
წარმოიდგინეთ ხიდი, რომელზეც ავტომობილების გადაადგილების ნაცვლად ნავები ცურავენ. ბელგიაში მდებარე ამ არხის სიგრძე 498 მეტრია და ის ორ მნიშვნელოვან საზღვაო გზას ერთმანეთთან აკავშირებს. მისი აგების დროს 65 ტონა ბეტონი გამოიყენეს და ის იმდენად ჰარმონიულად ერწყმის ლანდშაფტს, რომ ადამიანთა უმეტესობას ის ბუნებრივად წარმოქმნილი მდინარე ჰგონია. ერთი შეხედვით, კოპენჰაგენში მდებარე ველოსიპედისტებისა და ქვეითებისთვის განკუთვნილი ეს ხიდი მხოლოდ თანამედროვე დიზაინით გამოირჩევა, მაგრამ როდესაც ხიდს გემები უახლოვდებიან, ის რამდენიმე ნაწილად იყოფა და მდებარეობას იცვლის. სოფლიოში უამრავი ადგილია, საიდანაც ფოტოს გადაღების გარეშე ვერ წამოვალთ. სწორედ ასეთ ადგილს მიეკუთვნება ოქროს ხიდიც, რომელიც ვიეტნამში მდებარეობს. ქვეითებისთვის განკუთვნილი ხიდის სიგრძე 150 მეტრია. მისი განმასხვავებელი ნიშანი კი ქვისგან დამზადებული ხელის ქანდაკებებია, რომლებიც ისეთ შთაბეჭდილებას ქმნის, თითქოს ისინი ხიდს იჭერენ. რეალურად ქანდაკებები მხოლოდ დეკორატიულ ფუნქციას ასრულებენ, მაგრამ სწორედ მათ გამო ამ ადგილს ყოველდღიურად უამრავი ადამიანი სტუმრობს. აი პეტრის მთაზე განლაგებული ეს ხიდი ყირიმში მდებარეობს და მას უსაფრთხოს ნამდვილად ვერ უწოდებთ, რადგანაც ის ზღვის დონიდან 1200 მეტრის სიმაღლეზეა განთავსებული. ფლორენციაში მდებარე პონტევეკიო 1345 წელს აშენდა და თავდაპირველად ის ბაზრობის ფუნქციას ასრულებდა. მე-16 საუკუნიდან კი ხიდზე ოქროს ბირჟაა მოწყობილი. ეს მსოფლიოში ყველაზე გრძელი დაკიდული ხიდია და ის ჩეხეთში მდებარეობს. მისი სიგრძე 721 მეტრია. მასზე გავლისას ალბათ შიშის გრძნობა არ დაგტოვებთ, მაგრამ ასეთი გამოცდილება ნამდვილად დაუვიწყარი იქნება. შვეიცარიაში უამრავი ლამაზი ადგილია, მაგრამ ადამიანთა უმეტესობისთვის ტრიპტის ხიდი, რომელიც ამავე სახელწოდების ტბის თავზე მდებარეობს, განსაკუთრებულია. თავდაპირველად ის ერთ-ერთმა ენერგოკომპანიამ რეგიონში შესასრულებელი სამუშაოებისთვის ააგო, მაგრამ მოგვიანებით ხიდი ტურისტებისთვისაც ხელმისაწვდომი გახდა. გოლდშტედის ვიადუკი ის ნაგებობაა, რომელიც დიდი ხნის წინ აშენდა, მაგრამ ასაკის მიუხედავად ის დღესაც შთამბეჭდავად გამოიყურება. ხიდი მსოფლიოში ყველაზე დიდ აგურისგან დამზადებულ ვიადუკად ითვლება. მისი მაქსიმალური სიმაღლე 74 მეტრია. წარმოუდგენელია, მაგრამ ის 1851 წელს აშენდა. დღეისათვის ხიდი დრეზდენსა და ნიურნბერგს შორის არსებული სარკინიგზო ლიანდაგის ნაწილს მიეკუთვნება.
ყველაზე უცნაური ხიდების პრემია იარსებებდა, ნიდერლანდებში მდებარე სლაუერჰოფის ხიდი ნამდვილად უპირობო ლიდერი იქნებოდა. მისი მუშაობის პრინციპი რთული წარმოსადგენია იქამდე, სანამ მას საკუთარი თვალით არ ნახავთ. როდესაც ხიდს ნავები უახლოვდებიან, მისი ნაწილი სპეციალური მექანიზმის საშუალებით მაღლა ადის. შემდეგ კი ისევ საკუთარ ადგილს უბრუნდება. ეს ხიდი შესაძლოა შეუმჩნეველი დარჩენილიყო, რომ არა ერთი უნიკალური დეტალი. ჩინეთში მდებარე ტიანძინის თვალი მსოფლიოში ერთადერთი ეშმაკის ბორბალია, რომელიც ხიდზე აგებული. მისი დიამეტრი 110 მეტრია, ხოლო სრული ბრუნის შესასრულებლად მას 30 წუთი სჭირდება.